Napoli კიდევ ერთი ქართული ტალანტით დაინტერესდა. Როგორც ნეაპოლური გამოცემები წერენის 19 წლის მარცხენა შემტევი გიორგი კვერნაძეა, რომელიც თამაშის სტილით ხვიჩე კვარაცხელიას გავს და იტალიური კლუბის ყურადღებაც ამით მიიპყრო. Kvernadze მარცხენა ფლანგზე თამაშობს და მას საქართველოში უკვე თვლიან ფენომენად, რომელიც მალე ადგილს ეროვნულ ნაკრებშიც დაიმკვიდრებს. ტრანსფერმარკეტი გიორგის უკვე აფასებს 300,000 ევროთ და უდავოა, რომ ეს თანხა კიდევ უფრო გაიზარდება. Იმის შესახებ, რომ კვარაცხელიას ფაქტორით შეგუებული ნაპოლი ქართულ ბაზარზე მუშაობის გაგრძელებას აპირებდა, პირველმა კრისტიანო ზაკარდომ განაცხადა. ერთი თვის წინ სწორედ მან აღნიშნა, რომ ისინი განსაკუთრებით ერთ ქართველ ფეხბურთელს აკვირდებოდნენ. Kvernadzes დებიუტი სექტემბრის ბოლოს, საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების ევროპის 2022 წლის ჩემპიონატისთვის მზადების პროცესში პორტუგალიასთან და თურქეთთან მატჩი ჰქონდა. გიორგი საქართველოს ეროვნულ ლიგაში თამაშობს, საბურთალოს ეკუთვნის, თუმცა იჯარით თელავშია და ჩემპიონატის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ახალგაზრდა ფეხბურთელია. მეტრი და 87 სანტიმეტრის სიმაღლის ფეხბურთელმა 2022 წელს კახური კლუბის შემადგენლობაში 21 მატჩში 3 გოლის და 2 საგოლე პასის გაკეთება მოახერხა. Ახლა შეგვიძლია ვიხილოთ კვერნაძის გამორჩეული მომენტები.